ჯესი, აბა, ეხლა ბოთლი უნდა გადავაგდო წყალში და მოიტანე. აჰა, მიდი აბა, მოიტანე ჯესი. ყოჩა, მაგარი გოგო ხარ, ჯესი, ყოჩა. მიდი გამოიტანე ნაპირზე. აი, ეგრე, ვაი მე რა მაგარი გოგო ხარ, ჯესი, ყოჩა, ყოჩა. ბოთლი მომიტანე, გადავაგდო. მომიტანე, აი, ეგრე, მოიტანე, მოიტანე, მომიტანე, გადავაგდო ბოთლი, ჯესი. А მე სხვა ბოთლი ვიპოვე. აჰა, მიდი დაიჭირე ჯესი. მიდი მოიტანე. ჯესი, მოიტანე ბოთლი, მიდი. ყოჩა, ყოჩა. მაგარი გოგო ხარ, ჯესი. აი მე რაჭკვიანი გოგო ხარ, ჯესი, ყოჩა, მაგარი გოგო ხარ. ყოჩა, ყოჩა, მიდი გამოიტანე. გამოიტანე ჯესი. ყოჩა. აი ხე ბოთლი გოგო. ე, ბოთლი, ბოთლი წავიდა ჯესი. ბოთლი სად არის? საწაიღე. А, Джесси. Садари ботми сацаиде. Эгара, э, икит, икит. Икитари, э, Джесси. Э, икитари ботми. Ботми сацаиде, гого. Ботми ро гадавагде, садари. Садари ботми, Джесси. Э, ботми моитане, гого. Миди, ай, эгре, оча, миди моитане. Гамоитане эг ботми, Джесси. ბოთლი გამოიტანე გოგო. მიდი აიღე, ყოჩა, ყოჩა, ხოლმე რაჭკვიანი გოგო ხარ. ე, დაგჩა ბოთლი გოგო. აა, ეს ბოთლი გირჩევნია. მაგარი გოგო ხარ. მიდი ითამაში, ეს ითამაში. აი, ეგრე ითამაში. კაი გოგო ხარ, ეს ითამაში. მაგარი გოგო ხარ.